მოგესალმებით მეგობრებო. BMW მყავს მოკლედ, გვერდი იყო გადაზიანებული, ცვალა, მეორადი კარებები დააყენეს, იმ იმედით რომ იდეალური კარებებია, მაგრამ იდეალური კარებები არაა, მის მდგომარეობასაც განეხებთ. დაზიანებული ეს იყო, ბიჭებმა გაასწორეს. კარებები აი ესეთ მდგომარეობაშია, რამხელად გამოჩნდება. არ ვიცი, აი ესე სხვა ხეთქილები აქვს მოკლედ. აი ზედა კანტი არც ჩანს, იმდენად აქვს მოკლედ გრუნტით ალბათ არაა გაშუქებული, აი ესე კანტი უნდა მოყვეს, აი ესე არ აქვს, აი ეს კანტი დაკარგული აქვს. აი ესე. არ აქვს მოკლედ დაკარგული აქვს აი ეს კანტი, აი ესეთ მდგომარეობაში აქვს. აი ესე ფუფქები აქვს ზედა, ამდენად გამოჩნდება. აი ეს ლაკი სუფთა მწვარი აქვს მოკლედ, რავი, ჩახარშულია რამდენიმეჯერ აეტყობა განაღები. აი ესეთი რაღაცეები ჭირს ზემოდანაც, აი. ნუ მოკლედ ეს კარი გვაქვს გასასწორებელი, ეს კარი, ეს მისი ბამპერია, რომელიც მოგვიტანეს და კითხეს შეუღებავი ბამპერი, იდეალური ბამპერია, ბამპერი ნამდვილად შიგნიდან იდეალური ბამპერი ჩანს, დაზიანება არაფერი არა აქვს სერიოზული. ბამპერს უბრალოდ ძალიან ცუდი ნაკეთებია რა, აი ეს მდგომარეობა აქვს ბამპერს მოკლედ რა. მანამდე იყო შეღებილი და ეს კანტები სულ აქვს დამგვალებული, ეტყობა აპარატითაა დამუშავებული. და აქ რაც შეეხება ამ მანქანას კიდე აი ესეთი მდგომარეობა აქვს, აი ეს რუჭკის სიმგვალეც კი რავი და დაზიანებული აქვს, დარღვეული აქვს რა, აი ესეთი მდგომარეობა აქვს. დავიწყებ ხლა მის დამუშავებას. ეს ქალა შპაკლები რაც ამას რა დავშუქავ და ყველაფერს ამას შევეცდები რომ გავწმინდო, გავასუფთავო და მერე მივყვე ეს კანტები ფორმები რაცაა, მოკლედ გამოვიყვანო კარები მაგიტო ჩამოვკიდეთ ზედ, რომ აი ესე რაც მოყვება ამ კრილოზე, წინა კრილოს, რომ კანტები დავამთხვიოთ ერთმანეთს რა. მოკლედ აი ესე მერე ეტაპობრივ უფრო გადავიღებ და განახებთ მის მდგომარეობას. ბამპერი მას ეყენა ტაივანი, არაფერი პრობლემა არ ქონდა, უბრალოდ აი ეს გვერდი რო გააყოლა, აქაც პატარა დაზიანება ქონდა მოკლედ. მოკლედ აი ესე მდგომარეობა გვაქვს ჯერჯერობით ამ მოდელზე. მოკლედ მეგობრებო, გავასუფთავეთ ეს კარი. აი ესეთი მდგომარეობა დამხვდა. მოკლედ ეტყობა, როგორც უყურებ, აი ამ ჩავარდნებს სავარაუდოდ ჩაქუჩით არის ჩარტყმული აი ესე გაყოლებული ბოლომდე. მაგიტომ აქ აი ესე ჩავარდნები არც დაუშპურკეთ, არც გავუწმინდეთ, ეგრევე საღებავზევე აქვს დაშპაკლული, ზემოდანვე გადაგრუნტული და შეღებილი, მაგიტომაც ქონდა იქ ტალღები არა თანაბრად, იმიტომ რომ პირველი ეტაპი როცა ესეთი ჩავარდნა მიუხედავად გაუსწორებელი ჩავარდნა, როცა ყველა შემთხვევაში უნდა წაესვას ეპოქსიდი, რომ მაქსიმალურად არ დაჯდეს და ეპოქსიდს უფრო ნაკლები ჯდომარობა აქვს რა, ბევრად ნაკლებად ჯდება ვიდრე თვითონ ყვითელი შპაკლი რა, ფინიშავი ის რო ეძახიან აი ეს. ხო და რაც შეეხება ქვედა მხარესაც, აი ეგ აი ეგ ჭირდება დამატება აქ, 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 ამ ადგილებში. ამ ადგილას მე უკვე გავჩერდები ამ ეტაპზე, ამიტომ რომ აი ამ ადგილას ეტყობა გაღების კარების დროს აქ წარტყმული აქვს. აი ამ ადგილას როგორც ხედავთ, არის გაბერილი და აქ ეს ჩავარდნილი აქვს, აქ მოცელი აქვს რა, მოკლედ აქ არის გასასწორებელი და თამაშობს კიდევ ჭეშტი, აი ნახეთ. მოკლედ ამ ეტაპზე გავჩერდები, ხვალე ბიჭებს გავასწორებ, მაგასაც დავშპაკლავთ, ამებსაც გავასუფთავებ, რა თქმა უნდა, ეპოქსიდს წაусმევ. მოკლედ იმდენ გადავიღე, რომ გენახათ, მოკლედ რატომ იყო ის პრობლემები, რატომ ქონდა ის ტალღები და აი ესე ფარჩაკურად იყო გაკეთებული, მოკლედ რა. აი ეს ამ ეტაპზე ვარ ჯერჯერობით. ხვალე ეს გასწორდება ქვედა მხარე, წავა ეპოქსიდი, მერე ყვითელი და სავარაუდოდ ხვალევე უნდა დავუბრუნდოთ მოკლედ ეს კარებები. რაც შეეხება მის წინა ბამპერს, მოკლედ აი ეს ბამპერია, ესეც ესე იყიდეს. როგორც გითხარით, ბამპერს აი ესე მდგომარეობა აქვს, ბამპერსაც დავამუშავებთ. მოკლედ მეგობრებო, დავასრულეთ. აი ესეთი გამოგვევიდა, მოკლედ თქვენთანაც შეაფასეთ. ეს დაზიანება გახსოვთ კარებზე მიზე რომ იყო ჩაქუჩი და ესე ნაჩაქუჩ არის. ესეა გამოგვივიდა. მოკლედ ეს ამით დავასრულეთ ჩვენი F30.